Америкали Элизабет Самборни, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ხანდაზმულ ქალბატონად ითვლებოდა 115 წლის ასაკში ტეხასში გარდაიცვალა. სამბორნმა გინესის რეკორდი 2010 წლის ივლისში დაამყარა. პლანეტის ყველაზე ხანდაზმული მანდილოსნის ტიტული მან ფრანგი ეჟენი ბლანშერის გარდაცვალების შემდეგ მოიპოვა, რომელიც მასზე რამდენიმე თვით უფროსი იყო. ელიზაბეთ სამბორნი 1896 წლის 26 აგვისტოს ტენესის შტატში დაიბადა. მას 4 ქალიშვილი, 11 შვილიშვილი და 15 შვილთაშვილი დარჩა.